გახსოვს მომე მეორე საჯარო სკოლის 10 კლასის მოსწავლე. როგორ და რატომ გაჩნდა წიგნის შექმნის იდეა და როგორ იქმნებოდა ხარაგაულის ქრონიკები? დიდი მადლობა ამ კითხვისთვის. ეს არის აი ჩვენი დიდი ხნის ნაოცნება ეს წიგნი. აი 25 წელზე გეტყვით. ეს არ ვიცი, რაღაც ეს ხარაგაულის მიწაა ჩემთვის. ეს ფესვები თითქოს ოპერიც არის, ნახატი გარეკანი ჩემია. ეს ყვითელი ფოთლები ისტორიის დინარია, ზოგი ყვითელია, ზოგი მწვანეა და ეკრანში ჩასმულია ჩხერის ციხე. ქვემოთ არის 19 საუკუნის ერთ-ერთი რუსი მხატვრის ნახატული ლაშელი აბაშიძეების სასახლე. ეს თვითონ ეს ფოტო მომაწოდა ლაშელ აბაშიძე ღაბუაშვილთა შთამომავალმა დავით აბაშიძე. მოთარ აბაშიძის თეატრი თქვენ ყველას გაგიგია, იმისი ვაჟი გახლავთ. მეორე მხარე 19 საუკუნის ხარაგაულები. აი ერთი წყვილი არის ჩემი წინაპრები, ეს ბუაჩიძეები არიან წინაპრები რა. ჩემი დიდი ბაბუის ძმა მოსე ბუაჩიძე, სოსო ბუაჩიძე, სოფო ბუაჩიძე, სენო იყო პროფესორი, აგროინის გეპეის რექტორი იყო. აი ამაში შთამომავალია. ხო. და აი აქ არიან აი ნარდის თამაში, ესენი რეპრესირებული 27 წელში. Ну ხარაგაულის ცნობილი საკუთრება. იდეა გაჩნდა სხვათაშორის ასე. ამ რამდენიმე წლის წინ ხარაგაულში იყო ჩამოსული ალექსანდრე რუსეცკი, ფსიქოლოგი. და შეკრიბა ისტორიკოსები და თქვა, რომ თქვენ ხარაგაულელები რაღამ უნდა შეძლებდეთ საერთოდ იმაზე, რომ მწირი რაიონი ხართ. თქვენი ხარო რესურსები გაქვთ. გააკეთეთ ისტორიკოსებმა ერთი წიგნი და საერთოდაც ამ წიგნში ხაზი გაუსვით ტურიზმს, რაღაც ამის მნიშვნელობას, ხარაგაულის მნიშვნელობას. თუნდაც ერთი დევისხველი ან უბისაცრო ახსენოთ, ეგეც საკმარისია და არა და რამდენი რამ არის. პედაგოგმა ჯეიმსი ფლაცემ თქვა, რომ კარგი იქნება თუ დაიწერება ასეთი წიგნი, სადაც შევა სოფლების ისტორია. ეს აზრი როგორც ჩანს, ყველა სულ იყო ჩემი ძალიან დიდი სულ. მითხრეს რომ მე მეხამწვანელ ამ საქმისთვის. ალბეთი და გეგმები დაუწერე ყველა პედაგოგი სკოლების, აი ამ გეგმაზე აეცოთ თავიანთი თხრობა. მოიტანეს შესანიშნავი ნაშრომები. რადგანაც ქრონიკები ქვია, ეს მინდა სათაოს გაუსვა ხაზი. ხარაგაულის ქრონიკები არ შეიძლება და ვერ იქნება ყველაფერი. ეს არის დაუსრულებელი პროცესი, რომელსაც თქვენ გააგრძელებთ მე მომავალში. როდესაც მოვიდა ეს წერილები, შეიქმნა რედკოლეგია, ჩაერთო ამაში მუზეუმი. მუზეუმი ჩართულია ამ საქმეში ბოლოს 3 წელია. ძალიან იშრომა ეთერ ვებყაძე მუზეუმის კურატორმა, რომელიც არის აქ ავტორი სასულიერო პირთა ისტორიის არქივებში იჩნევა და გააკეთა, მთლიანად მანამდე ჩდა ესა, დიდი შრომა ჩადო, ასევე დიდი შრომა ჩადო დირექტორის მოადგილე მეკაშველიძემ, რომელმაც თანამედროვე პერიოდის ისტორია. მეც გარკვეული ნახატვა აქვს ჩემი ნაშრომებიც არის და მე პატარა ადგილს აგიკითხავთ ეპილოგიდან და მე მგონი გავცემ ამ კითხვაზე პასუხს. აი დასრულდა ჩვენი ქრონიკები. ზემოიმერეთის ამ პატარა კუთხეს ხარაგაულს გადაუქროლა ისტორიის მშვენიერმა მუზამ კლიომ და შეაჩერა დროის მონაკვეთები. წარსულის ხსოვნა ქვისხანიდან თანამედროვემდე. რათა ანგელოზის თვალა გოგონებსა და ვაჟებს ახსოვდეთ თავიანთი სამშობლოს ისტორია. ჩვენთვის, ვინც ამ წიგნზე მუშაობდით, საინტერესო იყო საქართველოს ერთი პატარა კუთხის გადასახედიდან დაგვენახა თაობათა ქმედებები, წარმოგვეჩინა ღვთისა და მამულის მიმართ თავდადების მაგალითები და გვევითხა მომავალზე. თუ რამდენად მოახერხეთ ეს, თქვენი განსაზღვრულია.